გაყირავებული. რა ჭირს რა არა. შენ დამატების დღეა მიიღა სხვას. ამას კასეტაში გადევი. მამასევ ჩემი ვარ. გავხდეთ. გამოვდა. მაგარი ბიჭი ვიქნია, გარსევანი. გარსევანი იცი რა? რუსო გაიცინე, ვიღებენ, ვიღებენ. არა მოიგე, ჩვენში დავიწყე. არა, ლიმონადზე აღმოსავლეთს ხომ დაუყურებს? ხო, აი, აქან მაშინთან დავსვა. რატო? ა? იგან გოგონა აგიდო პატარა ბუთურა. შენ ხარ და გაგას, იმასთან დაგსვა. გამო ჩემთან. არა, მოდი აგერ მოდი. ვიჭო გავჭრე და მე ილახებ ახლა. აი. არის აგერა. რომ იქიდან წარმოვედი, შენ იცი შენ. დიდ მადლობას მოგახსენებთ პირველ რიგში ჩემთან მობრძანებისათვის, დაფასებისათვის, ჩემი სიხარულის გაზიარებისათვის. წესის ამებ თამადაჭირდება. ჩემი თხოვნაა, რომ ამ ლამაზ მაგიდას, ჩემი ბექას დაბადების დღეს თამადობა გაუწიოს ჩემმა დათო კომახიძემ. დათო კომახიძეს ვიცნობთ ჩვენ თორე ისი აზნაური კომახიძე. გადაგრძელებ დათო და ყოველთვის არხსუფრებთან ქორწილებში, ღეობებში, ნათლობებში და ძეობებში გეთამადოს უყოველთვის. გაგიმარჯოს. ეიხარე. რამდენად შეძლებს ნახოს. უპარად, რამდენიც შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ერთია მამაკაცების საყურადღებოდ ერთი რაღაც შენიშნავი და შემევიტანო, რომ არავით არის განსხვავებული სასმისი არ დეილებნა გარდა ერთის. ხო შეიძლება ცოტა ხანს დავიჯდეთ და ვილაპარაკოთ, ვიჯუქჯუქოთ და უფრო დიდხანს ვიყოთ ამ ლამაზ ოჯახში, ამ ლამაზ სუფრასთან. და მე მინდა ერთი საგრძელო პირდაპირ დავიწყო ასეთი საუბრით, რომ გურულ შეეკითხეს თუნდე რომელი მთავრობა მოგწონსო, რომაა თუ რომ იყო და სამივე დედავადირე მეო. სამივე რა შუაშიაო და რომაო, რომ იყო და რომ იქნება იმისაც. ჩვენ მარტო ერთადერთი ღმერთის ნება და ღმერთის ძალით იმედით უნდა ვიყოთ ამ ქვეყანაზე და მოდი უფლის საგრძელო შესვათ, ხალხო. პირველი საგრძელო, უფლის საგრძელო შესვათ, მშვიდობის საგრძელო შესვათ. და თუ კი რაიმე ლოცვა შეიძლება ამ ქვეყანაზე ღმერთიდან სულ ყველა დალოცვილები ყოფილიყავით. დაგლოცოთ სალოცავებმა მთისა და ბარის სამაო, მცხეთაში სვეტის ცხოველმა, თბილისში სამებამაო, აქ კიდე წმინდა გიორგიმ, ზეცაში მარიამმაო. ასე დალოცვილები და ტკბილად იყავით სულ. ჩვენ შემოგებთ. აი, მიგონე რა თქვა? აქცენა ხო? ბაზარში, ბაზარი, დასავლეთ უნდა. ავიდი იმაზეც გამოიგეთ ზემოთ შესაძლებლობა. მოდი ჩვენი დღევანდელი შეკრების მიზეზი დავლოცოთ. ჩვენი ლამაზი კაცი. მადლობა. საუცხოოდ აი ბიჭი ეს და განამარტო ფეხბურთში. აი ამ ოჯახს რო უხარია და ამ სოფელს რო უხარია და საერთოდ საქართველოს რო უხარია, აი დარწმუნებული ვარ რატომღაც რომ მე ნამდვილად ეს სასახელო კაცი გეიზრდება. ეხლა მით უმეტეს პედაგოგი ვიბრძანდებით აქ როგორც ხედავთ და ხედავთ ამ ბავშვის თითქმის ყოველდღიურ აქციას და ყოველდღიურ ხასიათს, ხო? და ამას სხვანაირი უფლებაც არ აქვს. ეს მე ამ ოჯახთან ძალიან ხშირი კონტაქტი მაქვს და თითქმის აი ამ ოჯახის წევრი ვარ მეთქი შემიძლია ვთქვა და ამიტომ რომ აი ბავშვს ძალიან კარგად ვიცნობ, ძალიან კარგად ვიცი ვინ არის და აი ძალიან შტო რასაც ქვია ძალიან ძლიერია. და ზუსტად ფესვებიდან რაც მოყვება ამ ბავშვს, ხო, არის ულამაზესი და ლამაზი სულის პატრონი. და კარგად იყავით, ჩემო ბექა, მაგრად იყავით, წვილად იყავით და ღმერთმა დაგლოცოს ეს ოქროს დაბადების დღე. ჩვენ მოგველოცოს კიდე 100 წლის იუბილე, ახლა ჩვენ თავს ვილოცავთ, 100 წლის იუბილეს ვილოცავთ, მაგრამ შენ იყავი ძალიან დიდხანს ამ ქვეყანაზე. იყავი შენი დედიკოს, მამიკოს, ამ ოჯახის და საერთოდ მთლიანი საქართველოს გამხარებელი და კალაძესავით ნუ იძახს ლას. იტალიაში მეიარო და მოხვიდა და საკუთარ კარში ბუთი გეიტანო, აბერი არ დაგემართოს არ დამღუპო. ცოტა უკაცრავად. მე რა გააჩნია რამდენი? მადლობა. თანა ერთი შეგეშალო შეიძლება. დღევანდელ დღეს მოგილოცავ. ბედნიერებას გისურვებთ, ჯანმრთელობას. დიდი ფეხბურთი გეთამაშოს, რაც ოცნება გაქვს. კარგად გესწავლოს და სასახელო ვაჟკაცი გაზრდილიყავ, გესახელებიოს ოჯახი და საქართველო. ახლა ჯერ ახაზი ვიზია. არა, არა. გიძლება დავი. მე ვიდა შეშვა. ჩვენი სოფლის თვალე ხარ შენ. აბა შენ იქნები და დიდი ფეხბურთი გეთამაშოს. ხომ იცი? აბა დიდი ჩვენ. არი ახლა აი მასალები მაქვს ალბათ საერთოდ მადლობა. მონაცემები ღვთისგან გაქვს და იმას დიდი შრომა უნდა. იქნება დიდი შრომა, იქნება დიდი მიღწევები. დაჯერება უნდა. ღმერთმა გაგლოცოს, გაგახაროს და მრავალ ბედნიერ დღეს მოგასწროს. კარგად გასაგებია. ფეხბურთი რომ ეთამაში უნდა ისწავლო. აი მაგ ჩემი აი ბიჭი ხარ, მე რაღაც ეძახ და თავარი ჯანმრთელობა, ურთიერთობა რაღაც ვარ, რაღაც. შენაცო, ისურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, წინსვლას, ყოველივე სიკეთეს, წარმატებებს შენ საქმიანობაში. ყველა პირობა გაქვს იმისა, რომ ნამდვილი ქართველი და მერე ნამდვილი კაი ფეხბურთელი გამოყვიდე, გაიზარდო და ჩვენ ვიგულე შენ გულშემატკივრება თითოეული აქ მყოფი ადამიანი. ბედნიერად და ჯანმრთელად იყავი შენს მშობლებთან და შენს ხო, ორი ბურთი კარში გატანა, მაგრამ ახლა ერთ შემთხვევაში შეიძლება ყველაზე 4 უნდა გეიტანო. კარგად უნდა ესწავლო და ამ ფეხბურთს უნდა ეთამაშო. მაშინ ხარ მაგარი. ხო, იტალიის გუნდში რომ ითამაშო, ჩამოყვა 4 ბურთს გეიტანო. მაგია, მაგარი. აბა იქინე კი არ უნდა გულიყო. ეცადა, მაგრამ ვერ მოახერხა. ბექა გაგიმარჯვეს. კარგად იყავი და მაგრად იყავი. ჯანმრთელობას გისურვებ პირველ რიგში და დანარჩენ შენი შრომით და შენი კაი კაცობით ყველაფერს მიაღწევ ისე, რაც შენ მინდა ჩაფიქრებული გაქვს. ჯანმრთელობა ქონოდეს პირველ რიგში. ჩვენი ყველაფერი შენ ხელში. ეგეც არა. დიდი ისტორია. თავარია კაცი იყავი კაცური და ფეხბურთელი. რა ვქნა? არა ეს მეორე. აუცილებლად უნდა გამოვიდინო. კაციც იქნება კაცური და ფეხბურთელი. ო ბიჭო. ჰა? და შევარდო ახლა. ჰა? გამოდახვე. გალაგე რა? აი, ვინ ვაკოფილა მის კვეთ ჩამოვა. დავლოცოთ, ნამდვილად აბა დავლოცოთ ბექა. პირველ რიგში ჯანმრთელი გაზრდილი იყოს სასახელო ქართველი, ესახელებიო, მშობლების გული, ახლობლების გული და ყველა ქვეყნის გული. მადლობას უარსებთ მშვიდობა და გაისაგზია. აბა ქართველი ყოფილიყო, ისწავლა არ მოკლებოდეს, ერის კაცი იყო, მაგარი იყო და დიდი ფეხბურთი ეთამაშოს. იჭიერი ბავშვი ხარ ყველანაირად და ფეხბურთის სახალხოა რომ შენგან ველოდები იცოდე. შენგან ველოდები კაი ფეხბურთი. კარგად ნიჭი და მონდრობა აღარ ანახება მიაღწევ. რა ვქნა, მერე მოვიდე? მადლობა. მადლობა. ბეკო დაგლოცო სიხარული. დაგლოც მიემართება რომ ასეთი კაი ხარ. სიცოცხლე. კარგ სწავლას, კარგ მომავალს გისურვებ. გამოცილი ადამიანი. ბეკა დაგლოცო, კარგად ერობა და ბედნიერება. და წარმატება. ბექუნია დაგლოცა. წარმატება სწავლაში და ფეხბურთში შესაძლოა. აი და როგორ იფიქრდება? ელიდა და არაფერი არ არსებობს. შენ რა ჩანაფიქრი გაქვს, ბექა იგი აქვს შულებოდეს 1000% და ფეხბურთის თამაში დიდი შრომა ჭირდება. მოსმენა, სურვილი და მიზანი ვიცოდი. მაგის გარეშე ვერ შემოახსენ. ამ პარტაუნობა და აი რა უნდა. აი ქონებოდეს ყველაფერი. შრომის ნიჭი, მოსმენის ნიჭი, სურვილის ნიჭი და მიზნის ნიჭი. და ღმერთი იყოს სულ შენთან. ორი წელიწადი აგირო არ გიყიდიო. ადორო თავადა. მეგობრებო, ლაშა. უბრალოდ ჩვენ არ გამოდიოდა, ახლა თავი დაგვეთქვა საღებზელო და დავაგვირდით თქვენს სადღეგრძელოები თქვენ სიტყვას და რა სადღეგრძელო ქართულ სუფრაზე ითქმება. არის ხანდახან ხშირად რომ ლამაზდება სადღეგრძელო. არა უბრალოდ მე მგონი კახა დამეთანხმება რომ ბიჭები დამეთანხმებიან, პოჩა რა სადღეგრძელოს ითქვა. იმაზე კიდე უფრო ლამაზად არის საქმე ამ რაღაცისა. უბრალოდ ჩვენგან არ გამოდის ამაზე ლაპარაკი და რისი სურვილი გვაქვს ჩვენ შეგვიძლია უსურვოთ, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი გვაქვს დრო რომ ვიშრომოთ და ვიბრძოლოთ. არა მარტო ფეხბურთისთვის, არა ქართული ფეხბურთისთვის და საერთოდ ქართული სახელმწიფოსთვის. რამიტომ ამ კაცს რაც შეუძლია ის დღეს რა ნიჭის აქვს, რაც თქვენ ბრძანეთ, ყველას გეთანხმებით, მაგრამ ბევრი საბრძოლოა ცხოვრებაში, ბევრი საბრძოლოა და მოდი ეს დღე ყოფილიყოს, ვისურვოთ ისტორიული ყოფილიყოს. 10 წლის მერე, აი გავამლაშებ ახლა რომ 10 წლის მერე 20 წლის ასაკში როგორც არის ყენია, ყავს ჩვენ ბიჭები, ქართველი ბიჭები, როგორც არის ყენია, როგორც არის ანანიძე, როგორც კალათბურთში არის, ფაჩულია, ხო? ცკიდიშვილი, გოისა ეს, რაც გვესმის. ზვიადაური გვესმის, ხო? ასანიძე გვესმის, აი ზუსტად ყოფილიყოს. ღმერთი ყოფილიყოს ამ კაცთან და ღმერთმა ამას დააბერტყა. კალთა, რაცაა ნიჭი. მაგრამ არის საშრომ, ყველამ ვიცით რომ არის კიდე რომ თავდაუზოგოვი ბრძოლი და შრომი და ამიტომ მე ვისურვებდი ამას. მე და მანას იმასელებები ყველაზე მეტად კახა ჩვენ ბიჭები თქვენ ყველა თქვენთაგანი თქვენი ლოცვით რომ ეს არის ლოცვა რომ ჩვენ 10 წლის მერე შევიკრიბებით იგივე თამადით 100 წლის მერე რო თქვა თამადა ის უკვე სხვა ამბავი 10 წლის მერე ყოფილიყოს ისტორიული მომენტი რომ ბექა აქ არ ყოფილიყოს და ყოფილიყოს ნაკრებში გამოძახებული. მადლობ. დაბერ იცი აი ძირითადი მოთამაშე, როგორც ძირითადი მოთამაშე. ბექა გისურვებ შენ და შენ თანაგუნდელებს. ჩვენი გუნდის კაპიტანი არის დღეს ეს კაცი. გვეხილოს საქართველოს და ამის სახელი თუ იცით, უნდა გვარი კაცო. ამილი უნდა გვეთქვა ყველას. ამილი. არა, ამის სახელი თუ გვარი არის არტიმო გატუზო. არტიმო გატუზო და დიდბაბუას და გატუზო პაწა. აბა დი ბაბუას მოვისპიროთ ეხლა ბაბუას. პატი ჩემულო სტუმრებო. ჯერ ერთი ვარ ხაზეინი ამ ოჯახის. ჯერ ხაზეინის მიძახი. ერთი წუთით მოვისპიროთ. მერე ყველაზე უფროს. პირველ რიგში მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის რომ დააფასეთ ჩემი პატარა მობრძანდით აქ ესა სიყვარული დიდი ამბავი და მე დიდი სიყვარულით მეობით და ადამიანობით ყველას მინდა მადლობა გადაგიხადოთ. ბექას დავლოცავ ჩემ პატარა ბაბუას. გისურვებდით ყველას ვისაც არ ხართ ამ ხელაშვილი შვილი ჩემ მე რო ვარ ამ წუთში ასეთი სიტუაციაში ყოფილიყო. დალოცვილი ყარ ბეგუდა. აქ რომ სიტყვები ითქვა მისი მეათედი რომ შეასრულო ჩვენ მაინც კმაყოფილი ვიქნებით. მე გისურვებდით ყველას აქ ვინც ხართ 100 წელს მერე თქვენც დაგლოცავთ და ბექასთან ერთად კიდევ ასე შეხვედრილიყოთ და მეტი წარმატებებიდან ხერულობა ქონოდათ. მადლობელი ვარ. აბა შენ იცი ბექა. ახლა გატეხით გაჯეჯილი ჯობია. ყველა ლანჩხუთელი არა ქართველი ბავშვი რომ გეიზრდება სპორტი მარტო ფეხბურთი კი არა, ბევრია სპორტის სახეობა. ალბათ ყველას გვიხარია, მაგრამ მეობა მაინც მე პირველ რიგში ჩემი ბექას წარმატება მიხარია. დიდი მადლობა და აბა შენ იცი ბექა. მადლობა. გაგიმარჯობ. შედით. შედიან. ბიჭებო. ბექა დავლოცოთ ლიმონადი. მას დავლოცა ჩვენ. აგე რა ჩვენთან. ტელევიზია გვიყურებს. მოდი, ყველა რატო ვიიდიო ლიმონადს მომაცი ეში ჭიქა. მოდი. გაგა. ერთი და მერე მიდიხარ, რა გინდა? დალოცი აბა. გახსევა, ლექსი. ბექა ღმერთმა კარგად და ჯამთელად გამყოლოს შენ ოჯახთან ერთად. მადლობა. და ბედნიერად იყავ. მადლობა. გეზარე ბაბა, გეზარე. ეჯა მამაშენ მგავსებ ძალევაში. პატარა მეჭი ეს. სადაა? მოდი, დევი. ძირფასო საზოგადოება, მადლობას მოგახსენებთ პირველ რიგში ჩემი ვაჟკაცის დალოცვისათვის, ვეგზელებისათვის. ჯერა რომ სულ ყველამ სული და გული დაგეგზელეთ, ის ლამაზი სიტყვები მიუძღვენით. ვისის ღირსიც იყო თუ არ იყო, მაინც თქვენ ის გააკეთეთ, რაც საჭირო იყო და შეესრულებიოს ჩემ ბექას ის თქვენი გულის სადილი, ჩემი გულის სადილი, თითოეული ჩვენთაგანის რომ ყოფილიყოს პირველ რიგში კეთილი პატიოსანი, ზრდილი ახალგაზრდა გაზრდილიყოს და შემდგომ რა თქმა უნდა თუ ფეხბურთელი იქნება, სპორტსმენი იქნება, ამას რა ჯობია. ყველასთვის დიდი სიხარული იქნება. ვაგეგზელებ ჩემ ვაჟკაცს და დიდი მადლობა სულ ყველას მისი ღირსელებისათვის. არ გაბრძანდებოდეთ. ნინო. დედას მოვისურვოთ ახლა დედას. ისეთ კიდე რა ხდება? ლაპარაკობ ერთ და იგივე ჩადის ამაში. რას გადროული? წმინდა ახლა. ა საფერბლის მაგვარ. მეგონია საფხავს. ძირვის სიცოცხლე დაგლოცო. ჯანმრთელობას გისურვებ პირველ რიგში. გახარებას და ამ ხალხის რაც გისურვა, ყველა სურვილი აგსრულებოდეს. ყველა შენი მეგობრები არიან, უფროსები, უმცროსები, მასწავლებლები, მეგობრები. ყველა ძველი ვარ. გაიხარე და კარგად ისმენე. როცა მოგიდებათ მერე გამიშვით. აბა არაო. მომსხიმი ბოდინარი კომეთ. შენ სამაგლობელი უნდა ტყომებოდე. მოდი ახლა შენ ადრე ზეწმი არის. აბა იუბილარს მოусმინოთ ეხლა. მადლობას მოგახსენებთ ჩემი მეგზელობისათვის და რაც ჩვენ აი ამ ოჯახში ვართ ეხლა და ვიკრიბებით და დარწმუნებულია რომ უამრავ ოჯახში იუბილეა დღეს. შეიძლება უფრო დიდი მასშტაბით, შეიძლება უფრო ცოტა მასშტაბით და სამწუხაროდ იცით შეიძლება რომ აი დღეს მშობელი ზის ეხლა და წირის რომ აი ჩემ შვილს დაბადების დღე აქვს და ვერაფერს ვერ უკეთებ. ასეთი დროა დღეს მოსული და რა ვქნათ, მაგრამ მოდი ყველას დღეს ვინც დაიბადა, ეხლაც ვინც დაიბადა. რატო? ახალს ბიჭის დაბადების დღეა დღეს. ხო და დღეს ვინც დაიბადა მეთქია, ჩემო გახარ. თქვენი შვილის ხო და ნამდვილად. და ვინც კი ვისაც დაბადების დღე აქვს დღეს, ეს ასაკს არ აქვს დიდი მნიშვნელობა, რამდენი წლისა და რამდენი წელი შეუსრულო. ყველას მიულოცავ დაბადების დღე დღეს. ჩემ იგივეს უსურვებ, რაც ბექას უსურვებ. ამ კაცურ კაცს ბედნიერები ყოფილიყვნენ ყველა, სასახელო ქართველები გაზრდილიყვნენ და ჯანმრთელობა და სიკეთე და სიხარული ქონოდეს ყველას. გაგილოცო ვაჟკაცო. გამომარჯოს. არა, შვილი აქვს ახალს. ახალს ბექას გავიოს და შედი. გაუმარჯოს. გაგილოცავ. ახლა ვაშლად გიდრეძელებ, ვაშლად გამომარჯოს. ყველა დალოცული იყოს ვინ გასალა. ხო და რატომღაც ძალიან ხშირად მესმის, რომ აი გოჩაო, კარგი კაციაო, ქალბატონი ელისო, კარგი არისო და აი სულ აი რამდენიც მესმის ახლა. კარგი და კარგი ამბობენ და მაგი არის თუ დამიჯერეთ სრულიად ტყუილი. ყველაფერი ტონებია რა. ჭორი გეუბნებით ტყუილია კაცი, იმიტომ რომ ეს ხალხი არის საუკეთესოები. კარგი რა შუაში ამასთან კაცი, ეს საუკეთესო. კაცის რომელსაც მთელი ცხოვრება შენი სიცოცხლის წუთები, წამები და თანხაზე და იმაზე ქონებაზე არა, საუბარი ცხოვრება შეგიძლია ენდო. ეს ნამდვილად არის ჩემი გოჩაბერიც. და ქალბატონი ელის ეს ნამდვილად არის ეს ხალხი, რომელსაც მთელი ცხოვრებას არა მარტო მე ერთხელაც რო კაცმა გაიცნოს და ურთიერთსაუბარი, ნახევარსაათიანი საუბარი გააბას ამ კაცს თუ ჭკუად ყოფილი ადამიანი, ხო, ყველა მიხვდება ვინ არის გოჩაბერიც. და მე ნამდვილად მინდა ძამია დაგლოცო. ეს ლამაზი დღე კიდევ ერთხელ მოგილოცო და ზუსტად აი ის დიდი იმედი, რასაც შენს ბექაზე ამყარებ, რომ უძლიერესი ბიჭი იქნება და მაგარი ბიჭი იქნება, ერთადერთს მე უფალს ამას შევთხოვ ძამია, რომ რაც შენ ოჯახს ეყადრება, ხო, და რაც შენ კაცობას ეყადრება, ისეთი პირველ რიგში კაცი დამდგარიყოს ამ ქვეყანაზე, როგორც აი შენ ხარ ამ ქვეყანაზე, როგორც შენი მამიკოა და როგორც შენი შტოა. და დანარჩენი იმისგანო ის ფეხბურთელი იქნება თუ რაღაც თანამდებობებს მიაღწევს, ეს უკვე მეორე ხარისხოვანი არის ნამდვილად. დიდი მადლობა გაიხარეთ. დიდი მადლობა. ესე ყოფილიყავით მთელი ცხოვრება. თქვენი მიზანი რაცა იგივე თქვენი შვილის დიდი ფეხბურთი ეთამაშოს, კარგად ისწავლოს. და მე უამრავი შვილიშვილები. გაიხარეთ, ირემე, კარგად იყოს. დიდი მადლობა, კარგად გამყოფა დღეს. დაგლოცავ. ჩემო გოჩაელისო სულ სიკეთე და სიხარული. ბედნიერი მშობლები ყოფილიყავით. ღმერთისგან ყოფილიყავით. კარგად იყავით. სიტყვით იყავით კარგად. ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა და ჯანმრთელობა. კარგად იყავით. გოჩა. ელისო კარგად იყავით. გოჩა, გოჩა. ალბათონო ელისო. ყოველივე სიკეთეს გისურვებთ, ნამდვილად ბედნიერი მშობლები ბრძანდებით და ასეთი ბედნიერები, გამწყინებულები ყოფილიყავით მთელი ცხოვრება თქვენი შვილების საკმაოებით. უზარმაზარი შრომა გაქვს ბექას გაზდაში, უზარმაზარი, აი როგორც ფეხბურთელის. ხო და ერთად წევიდეთ. სხვას არ ვამბობ, იმიტომ რომ წვიანი ბიჭია ისედაც და ყველაფერი გამოვო სხვა. მე რომ უყურებ, არა, გოჩა რომ შრომობს ერთი წნელი გოჩას ბექას სახლში ყავს, გოჩას სახლში. იქ რაც სულოდათ. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდებულად გამოწვია. ელისო კარგად იყავ. ოჯახი მოდი, ოჯახი გაიხარა. კი. გაიხარეთ, დიდი მადლობა. უმეტესი მადლობა. გარდათ მასე. ვიცი, ხო და მაგმა გაგიმარჯოს მეთქი, რასო? ბექა მეც გოჩა. ბექა გახსოვს. აბა რატომ მომიყვანე ბაღნები? ელისო, ძნელია. ფეხბურთელი მშობლობა ძნელია, მაგრამ ხა შეგნებული ხალხი მაგალითი უჩება. მერი საქმე არის, მაგრამ მე საპატიო. აქ სიტყვა ბოლოში მაგალითად. ახლა დიდი ბრძოლა საჭიროა. ბავშვი რო 17-18 ასაკში უნდა ჩამოყალიბებული უნდა იყოს, სტუდენტი უნდა იყოს, ამას ვთხოვთ ჩვენ, ხო? და კიდე უჭირს მაინც. უჭირს ბიჭებს. მაგრამ ჩვენ ვთხოვთ უკვე 13-14 ასაკში უკვე 5-6 წელი უნდა გაუსწროს მოვლენაზე. რთულია, მაგრამ თქვენ ხართ მისებად. კარგად იყავ ახლა. თქვენ ახლა აღე. მესაში ვარ. და ჩვენ ლაჩხუდის ტერიტორიაზე 45,000 კაცი ცხოვრობს და მისაბაძი ხართ ამ საქმეში. ალბათ თითებზე ჩამოსათვალი ხალხი ხართ, ზოგი ალბათ სხვა სფეროში, ზოგი ჩვენთან, მაგრამ საერთო ჯამში მაინც თითებზე ჩამოსათვალი ხალხი ხართ, რომ ასე ბოლომდე გინდათ რომ იყოს ინტელექტი, აბა წახალხო, რომ კაი მოსწავლე იყოს, რომ იყოს ფეხბურთელი. ვადიმეროს, არის თითოეული ჩამოსათვალი და ალბათ ჩვენ ბევრი გვყავს ასეთი ამ გვინში. მადლობა. ეს თქვენი დამსახურებასა. იმიტომ ჩვენ რომ მაგალითი ვინმე შევთავაზოთ თქვა ჩვენი მიგა ჯაიანისთვის სიტყვაზე ჩვენი იმისთვის რაღაცას ვიღაცა ბაძავდა ვიღაცა კარგად იყავ. ის რო დავედე. ამიტომ დიდი მადლობა. უმეტესი მადლობა კახა. მადლობა ყველა მშობელს. კი, მადლობ, გეიხარეთ. აუცილებლად ეს იგი გადაგეხატო. დაგვირა. აი ვიცი რომ და მე ხარ უფრო დიდი მაგი დაყოფილი. კარგი. დიდი ფეხბურთელი კაცი ხარ და კარგად იყავ. ახალი გამოყოფილი და გადაღებული კასეტებზე მას მე ესე ხო, ისე მიყვარს ფეხბურთი. უშემადგარია მაგარი. და მიმართულებასაც მე რაიმე ყოველი ყავდა, ყავა ეღზავდო. სოფლიო ვერავინ ვერ ჩაგერევა ვერაფერში საერთოდ. მაგრამ ერთს მურჩევას მოგცემ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გენაცვალ. გოჩიკოს აღწამია ჩვენ. დიდი მადლობა, გოგვებო ძალიან მიყვარს. უღრმესი მადლობა ჩემო გოჩასთან ერთად. ბედნიერი მშობლები ყოფილიყავ. მადლობ, გოგვებო ყველას დიდი მადლობა. ელო დაგლოცავ. რაღაცა გაიხარეთ ეგეთ ბეგებთან. ხელა ყურადღებას აქცევ ბავშვებს. არ გაბრძანდება. დალოცვილები ვიყავით მთელი ცხოვრება. ძვირფასო სტუმრებო, დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩემი მეუღლის გრძელებისათვის. უმეტესობა მის მაგიდას დამბრძანდები მშობლები ხართ. მშობლები ბრძანდები და იცით თუ რა არის შვილის სიყვარული და რა შვილისაგან მშობლის სიყვარული. სულ ყველა მშობლები ხართ, სულ ყველას გადაგეგრძელებთ. კარგად იყავით, ბილად იყავით. თქვენი შვილებით გახარებული ყოფილიყავით. სანამ იქნებით ამ ქვეყანაზე შვილებისათვის ყოფილიყავით. მადლობა სულ ყველას, გაგიმარჯვებთ. სახარ შენ? მოარებია. ახლა. მოარებია. სკოლიდან მივიდა თუმე ბავშვი სკოლიდან. ხო და თითი ქონდა თუმე 100. ეცოდინებათ მე ამბავი თუ არის? თითი ქონდა თუმე 100. ხო და ბაბუა მისვათ უთხრა თუმე რა ბაბუა აი თითიო. რატო ვერ ღუნავ ამ თითსო და ბაბუა რა თავს ხსნარი გავაკეთეთო კლაშიო. ხო და ვეღარ ვღუნავ თითს. მომ ბაბუა მეხსნარი 5 ლარს მოგცე. ვისა ბაბუა აფიქრა 5 ლარი მაგარი ფულიაო და დილას თუმე ბაბუა მისვა მისა 10 ლარი. ბაბუა შენ 5 რომ დამბირდიო? ი 10 ლარი ბებიამ დაგიმადაო. მოდი გავამარჯოს ნამდვილად იმ ლამაზ ხალხს გავამარჯოს. თუმე აი ნამდვილად ქართული გამონათქვამი ბებია და ბაბუა და შვილი ერთი ჭკუის ვართ. ხო ასეა ნამდვილად. მე რასაც ვაკვირდები, რასაც უყურებ, ეს ჩემ ოჯახში იქნება თუ ნებისმიერ ოჯახში, აი ნამდვილად რა ჭიქა ის რაღაცა კინის ჭიქა, სამხედრო ჭიქები ის რო ეძახიან, ის გამივარდა ხელში. მამა ჩემმა კინაღამ დაანგრია ყველაფერი, რომ მე რას ქვია ჭიქას რაფერი ვერ იკავებ ამ ხელა კაცს ხელშიო და ბიჭო, ჩემო მაღანა იმას ფარდას ასე რაღაცას ბაგიდის აფარს მოკიდა ხელი და დაახლოებით ერთი 4 გრაფინი და მისი თევშებიანა მოხვედა გადმოყარა ყველა და მოკვდა ციცილი. მამა ჩემი კაც ეს კაიაო ბავშვიაო და უხდება მასო და შენ რა ხელა კაც არ გიხდება ამიტომ იმიტომ რომ ეს ბავშვია და ვერაფერი ვერ უთხრა და არაფერი არ თქვა შვილი იყო და მოდი ლამაზ ხალხს გავუმარჯოს ამ ოჯახის. აგერ მოგზანდება ომარი ბერიძე. აშტოვარი მყავს აგერ დამწუწია. ხო, აი ბიჭო, მე პრეზიდენტი მევიდა ეგ. მეტი ჯგუფი იმაზე რა. ხო და რაღაც შეიძლება გავამარჯოს ნამდვილად. ჩვენ ლამაზ ხალხს გავამარჯოს. ქალბატონი შვილინა რაღაც აქ იყო. ნო, აი, რა ვიცი მევიდა. ლამაზი ხალხია. ოთხივე სახეზე ყავს. ეს ბექას. ბექა. აგი არ იკითხოდი მას რა უკეთებდი და სახელობით იყვნენ. ბექა შვილი დაგვანით ერთოს ბაგენ და მერე უფალი გადაწყვიტა როგორ დავლია. გაუმარჯოს. ო, იქინე ნაღდია. აბუ დაგლოცავ. მადლობა. ბექას ბებიებს და ბაბუებს დაგლოცავ. დიდი მადლობა. ბედნიერებას გისურვებ. კარგად იყავით. ჯანმრთელობას. და სულ გახარებული ყოფილიყავით. მადლობა. სულ ბედნიერად ყოფილიყავით და შვილთაშვილებს მოსწრებოდეთ. ამ პარკა არ ვიცი. ომარი მაგრად იყავით. კარგად იყავით. ლეილა კარგად იყავით. მე ის არის ყველა ბებიებს და ბაბუებს დავლოცავ ახანე. იუნა ბებია დევინახე. იუნა დევინახე, იუნას გავმარჯვე. დიდი ფეხბურთი გვენახოს, იმდენი გვესაზღვრა, ბექა გაიგვიზა. დიდი ფეხბურთი. კარგად. მადლობა. მერტი იმაზე ჯამალი დავალსო. აი მაშინ რა ქვია, სამტრედიაში. თანამშრომლებთან. ხო და მივიდა რომანია და გამარჯობა ბიძაშვილო და გადაკოცა. რომანია ცალკე დარბაზში დავაკიდე. ხო, მაგრამ გამარჯობა ბიძაშვილო. გამარჯობა. შვილების. სიყვარულში ჯერ შვილებია. დიდი მადლობა ბატონო. მოსამატებელია. მადლობა. ყუჯასპრიდან და მადლობა. შვილთაშვილები აი ბაბუა ჩამოვიდა მუშაობა. მერტი დიდები, სწორ მართლა. მრავალი დაავადების დღეები, სიყვარული, გამრავლება, გახარება და ყოველივე კარგი ჩვენთან ყოფილიყო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გასულიყავით უსხორიში ბეგაში ჭანტეს. აგერტიო ზაბონანი, ჩაგედანო. თქვენი მეუღლე აკონს წააძევს. თქვენ ჩაგედანოს აკვან. ჯერ იკირიმე, მადლობა. უკრაინაში არიცია, საბერძნეთში, იტალიაში, ესპანეთში, ინგლისში და ეგ ჩაგედანო ისე. მადლობა. აი როგორც ყოფილიყო ჯარი ამბავი რომ სამი გაგ აი აკვანი და რა ამიდე რა ხდება და თამაში რაფერ უნდა ჩაწვეს თუ რა ხდება კიდევ ერთხელ გაგეციფრებიო. აღარ დიდი მადლობა. აი როგორც გაგიხარდება პირველ რიგში მე მადლობას მოგახსენებთ ჩემი მშობლების ზელზელებისათვის, მამა ჩემის და ჩემი ზელზელებისათვის. ერთმა სიკეთე მიცეთ, სიხარული მიცეთ და დალოცილი იყოს ყოველდღე. დიდხანს და დიდხანს გეყურებიოთ შვილიშვილების სიხარულისათვის. მე მინდა სულ ყველა აქ უმეტესობა ჩემი ტოლი ბიჭები არიან, მაგრამ სუფრასთან ბაბუაც ბრძანდებოდა აგერ. ჩვენი თანაგუნდელის ბატონი ვახო იყო. ჩინად ჩვენ თანაგუნდელებს ბაბუები გვერდში ისე უდგას როგორც ჩოვლები. ბატონი გია, აგერ კახა იშვიათად, მაგრამ გია სულ გიორგის გვერდშია და ასე ბაბუები მეც სიყვარულს არ ვარ, ზაურა ბაბუას კიდეც მიუყვარ და მის გვერდში. ასე არიან ბაბუებს და ბებიებს დიდი სიყვარული აქვს. შვილიშვილებს და მერთმა სიკეთე და სიყვარული მიცემს ყოველთვის, დალოცილი იყოს. ბებიებს და ბაბუებს გაუმარჯოს. გაიხარებო. გია. ზაური ბრძოლაში ფუდია. ფუდი გამოჯდება კი? მოჯდება. მოჯდება სულ მარებები მაშინ. ესე შვილიშვილი თამაში. მოდარი გაზოგადარი. მოდარი დადიოდა ორ წელიწადს. ჩემო ბიჭიებო. ეხლა მოიცა. ჩემო კარგო ხალხო, ერთი წუთით ხო. ბევრს არ შეგაწუხებთ. პირველ რიგში. ამდენი ერთი წუთით მოусმინოთ. ერთით მადლობას გადაგიხდით ჩემი დღიძელობისათვის. ეხლა გევიგე უკვე აქ რა მაგიდასთან ორი ბაბუა არა ჩემს კარგა? ის? ვახო და აჰა, ხო. გამოგეცადოთ ბაბუობა. ალბათ ამაზე მეტი ბედნიერება არაფერი არ არის. ეხლა მე რომ მიყურე და აი კაცია, ხაზეინი კაცია დარბისაც ხარ, იზარს აქანა კი არა ჩემ ოჯახში, საცხამი ხარო და სუფრა იქნებოდა და დალევარ შემეძლო და კი არ ტრაბახობ იმ მოლანას ხედინის არ იყოს, მაგრამ ყველაფერი შემეძლო. პატარა ჯანმრთელობა მიღალადა და შვილიშვილი რომ დავებადა, ერთი მეთქი ამის გარებას მევასწრებოდე მეთქი. მე ბიჭო, გარება ახლა იმინდა, ახლა მაშინ ესპანეთში მინდა ითამაშო. ხო და ისია ჩემი საქმე შეიძლება ქორწილსაც გამოვგრახებ. ასე დამელოცროს ყველა. ერთმა ბაბუები გამხდარიყო, დიდი ბაბუები გამხდარიყო და კარგად იყავი. ჩემ მეორე ამბავ მოგონდა კი ბატონო, მაგრამ ფეხბურთელი ბაძე დააგვიანეს ბატონო. დააგვიანოს, მეც დავაგვიანებ კი წასხას გაზრო რა, ჩემთვის ნადია მაგ. გადირია, სამი. საქვცალია მაგ. ევიო. შემოგეცალა მაგ. ხას ვამდე სამი, აქვს ვამდე არ იყო. ბატონო, აიხარეთ, კარგად იყავით. ერთი ჟუჟუნაბებო თუ ბატონებო, აბა ერთი ჟუჟუნაბებოს ვადროვოთ ერთი ჭიქა სადღეგრძელო. ყველამ დაგლოცათ. თქვენი სადღეგრძელო არის. ჩემი სადღეგრძელოა. ძალიან დიდი მადლობელი ვარ ჩემი დღიძელობისთვის. თქვენს კარგად გზადებოდეთ, ჯანმრთელად იყავით. ჩემი შვილი და შვილიშვილის დაფასებისთვის ღმერთთან სულ დაფასებული გამყოფოთ და ამისა რა დღეებზე ყოველთვის გარონიოთ სასიკეთო და სახინო და სულ კარგად იყავით და ჩემი დღეძელობისთვის მე მადლობელი ვარ. ძალიან ჯუჯუ, ძალიან წრევას არა. ერი დაგეცალოთ ასე ერი. მე ვერ ეს თქვენი ჭიქარ მე იცი გადავ. კი რა ჩემი რა უძვით მე. მიდი მიხედე შემახსახე. გოჭა ჟუჟუნა ბოლომდე უნდა დაგელი. არა გოჭა. არა კი უნდა დალიო. ვერ არ არსებობს. რა მოიგე ბიჭი მაღლა გვასახელებს. არა არა მაგას არ მე დიდი მე ცივი არ მიყვარს. შენ ირაკლის არ იყო ხო არა. მოდიში ისე გოჭა რომ 70% ადამიანს გააჩნია დედისგან. სისხორცი. 30% ამით განოდა 100%-იანი მხოლოდ და მხოლოდ დედმამიშვილი ამ ქვეყანას. დედმამიშვილზე წინ და დედმამიშვილზე ძლიერი. არც არავინ არ მეგულება მე და არც არავინ არ ყავს ადამიანს. ამაზე ეს უდავო საკითხია ნამდვილად და მოდი ჩვენი პატარა თამთა დავლოცოთ. ჩვენი იუბილარის დედმამიშვილი, ლამაზი გოგო, ძლიერი გოგო და მერთმა სიკეთე, ჯანმრთელობა პირველ რიგში როგორც კი მოწადინებული არის, აი ეხლა მე ნამდვილად რო ვიცი რომ მოწადინებული არის სწავლაზე, ისე გაეგზელებიოს ბოლომდე და თავისი სურვილი მოდი ასე ვთქვათ, რომ 90% ასრულებოდეს და ეს კიდე ერთხელ აღნიშნავ, ისეთ ოჯახში იზრდება, რომ ის ცოტა ბრძოლა, ქართული გენის ბრძოლა, ყველას შვენის ეს და ის 10%-ისათვის უნდა იბრძოლოს ადამიანმა და 90% ჩვენი სურვილი ყოფილიყო. ბექას დაიგე. თამთას დავლოცავ. ბედნიერებას უსურვებ, ჯანმრთელობას, აქცენტი სწავლაზე ქონია და ეგ სასიამოვნო და სასიხარულოა, კარგად ესწავლოს, აი გოგო გაზრდილიყოს და ყველაფერი საუკეთესო მასთან ყოფილიყოს. ყველას დედმამიშვილებს დაგილოცავთ სუფრის წევრებს. არიგოსამირო. იცით რა რო იყო? ის გაუმარჯოს. არა, სასახელო მოსულიყო, ესახელებიოს, ჩვენი კუთხე, ჩვენი თითოეული პენტაგანი და მის ქორწილში აგვეწიოს კიდო. თამთას გაუმარჯოს. რომ დასმარდა ყველაფერს სიწმინდე სულ მასწავლებლის მასწავლებია, უნდა გაშალოს თავის არწივმა მედგრად მამულის რკინის კედელი სამშობლოსათვის თავის განწირვა, აი რას ნიშნავს მასწავლებელი. და მოდით თქვენ შემოგევლეთ პედაგოგებო. მასწავლებელი ზოგჯერ უშვილო, მაგრამ თქვენდან ხო. მასწავლებელი ბევრჯერ უშვილო, მაგრამ მრავალი შვილიშობელია, ხო? მოდი გაგიმარჯოთ რა თქვენ შემოგევლეთ. სტანი. ბავშვი ისიც მის ხელში იტოვებ? აი მე მინდა ის ლამაზი ხალხი დავლოცო. ამღდენი მასწავლებელიდან დაწყებული, აი თქვენ გაგიმარჯოთ, თქვენ შემოგევლეთ რა. ყველას კარგად და მაგრად იყავ, ეიხარ. არა, ამღდენი მასწავლებელი პედაგოგი ერთია. დისციპლინაში მასწავლებელი. ჩვენ ვართ ფიზორგები. და სუფრასთან გვიზვის ფიზორგები და პედაგოგების დაბადობითა დღეგრძელობა პედაგოგების. მე პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ჩემო დავით, აი ბექა ვისგანაც კი რაიმეს სწავლობს. აი ყველა იმ ადამიანს დავლოცავ მისი პედაგოგების თამადობით და სახით. ღმერთის და ბუნების ძალით. დალოცულები ყოფილიყავით. მრავალი ბექასნაირი ახალგაზრდა კაცი ამ წუთში აქ ვართ და ასეა მოკლედ საჭიროდ გამოხატო. ამნაირი ადამიანები აღიზარდო. მართლა ისტორიები აღიზარდო. ეგმა ჩააბარა ლაშა, ისე ხო გატყობდა მე რა. შვილებმა ბიჭმა ჩააბარა ისთვის და რელიგიაში ყავდა ხუთიანი მადო. დანარჩენი სამი და მე რა. აი რელიგიაში ყავდა და რა კაი მასწავლებელი ყოლიაო კაცო. ისტორია რელიგიაში შევაზო, აი ფეხბურთის მასწავლებელი მასწავლაო. მე რო დავბერდები, ხო? მაინც მასწავლებელია. შენი ისტორია კარგად იცი რა თქმა უნდა. უმცროსი იყოს, ჩემზე უმცროსი იყოს, ხო? მასწავლებელი ყველა მიყო. ფეხბურთის მასწავლებელი მასწავლაო. რა ქვია გავავსე ბიჭო, სოლია მაგას და წესი არ მაგას მის. უერთები თამადას. ლოცავთ, კარგად და მაგრად იყავით. თქვენ მართლა პირველ რიგში კაცობის მასწავლებლობა უნდა ასწავლოთ, ფეხბურთი უნდა ასწავლოთ. რა გინდა, მაგ ხონალი. კი არა, ეგ ახალგაზრდა ლაპარაკი. აი, რა ხوارესლებენ ამგებს პედაგოგობა ეს არა. რასაც ზოგიერთი ფიქრობს. აბა რა, ავარიაზე ლოდებიან თუ რაია? პედაგოგობა არის წულიერი აქ და ბავშვის და მაგე არის თქვენზე დიდად დამოკიდებული. როგორც ბავშვებს თქვენ მოუდგებით, აი ბავშვებიც ისე მოუდგება მის ცხოვრებას. შეაყვარეთ, წავთ, ჩვენ გვერდით იქნება ყოველთვის. შენია, შენი. დალოცულები ყავთ. მანქანაში მუსიკებს მინდა მოусმინო. მოусმინე. ჩართეო. მოუსმინე. საგვირადია? საგვირადია ხო. გაუმარჯოს ბექას. ახა, მაშინ რომ უსმენდით ისე არ მოусმინო. პირველ რიგში ოჯახებს დაგილოცავთ. რა აი. შემდეგ ამ ბიჭებას ვაჟკაცება და ფეხბურთელებად არ უნდას. გელა დაგლოცავ, მერაბ დაგლოცავ. მთავარი რა. მთავარი არის პირველ რიგში კაცური კაცი გამოვიდეს და შემდეგ ფეხბურთი ითამაშოს. ახლა ორივე ერთად თუ იქნება მაგაზე უკეთესი არაფერი. ორივე ერთად უნდა იყოს. ორივე ერთად უნდა იყოს, მაგრამ 100-დან 100%-ით ეგეთი არ ხდება. შენ 20 ბავშვი ყავს და 20-ვე კაცური კაცი გაზარდო და ფეხბურთელი ეგეთ ისტორიაში არ მომხდარა და მე მაქსიმუმს გისურვებ, წარმატებებს გისურვებ და შედეგები გქონოდეთ და წინსვლა და ბედნიერება ოჯახების მხრივაც, ფეხბურთის მხრივაც. კარგად და მაგრად იყავ. ჩემო ძმებო, ჩემო ახლა გაგრძელებს სრულდაგული, ჩემო მანასე გაგრძელებს სრულდაგული. ღმერთმა სიკეთე მოგცეთ, სიხარული მოგცეთ. რაშა რატო პასიური? მე მინდა ვთქვა რომ ჩემო დათო, აქ ფეხბურთის გუმისმენე, ფეხბურთის მასწავლებლები არიან, აგე აგვიდე მერაბი. აგე ლაშა. აგე ჩვენი ჩაგი, ჩვენი გელა. გადაგრძელებთ სრულდაგულით ბიჭებო. ღმერთი ისე ყოფილიყოს რომ ბევრი ახალგაზრდა აგეზარდო თქვენ. თავარი არის რომ აი სიყვარული და კაცობა გესწავლებიოთ მათთვის რაც აუცილებელია თითოეულისათვის. თუ ფეხბურთელი გამოვა და დიდი იქნება, დიდი მოხდა რამაც რაჯობია. ეს უკვე მეორე ხარისხოვანია, გამიჯერებ. პირველ რიგში უნდა ასწავლოთ ის რაც აუცილებელია დღეს თითოეული ბავშვისათვის. პირველ რიგში პედაგოგები ხართ და მერე ფეხბურთის მასწავლებლები ხართ. ღმერთმა შეგრძელება მოგცეთ თქვენი ოჯახები, თქვენი სიხარულით, ჩემო მერაბ. შენ გისურვებ რომ ის საკუთარი ლამაზი ოჯახი შეიქმნას, რომელიც აუცილებელია. ჩემო მანასე, შენ თქვენი ოჯახები დაგვიჯერეთ. ჩვენები თუ ნახე ახლა ბექას მასწავლებლებს ყველას დაგლოცავთ, მე ბექას ბიძა ვარ და გამიგონია თქვენ შესახებ, რომ რა პიროვნებები ბრძანდებით. კარგად იყავით, ჯანმრთელად იყავით, ის ურთიერთობები რაც არსებობს თქვენს და თქვენს ახლოსდელებს შორის გაგრძელებული იყოს და 50% მაინც თუ გაამართლებს ეს დიდი მიღწევა იქნება. მშვიდობა და გაისახეს. ღმერთმა გისმინოთ. ელისო ძმაო. დაუსწრებლად გიცნობ ყველას. გამოსწორებული რომ მანასე გაგიმარჯოს, მანასე ძმაო, კარგად იყავი და უამრავი ასეთი ახალგაზრდა აღიზარდოს და ასეთი ბავშვი. ბედნიერად იყავი და ჯანმრთელად, სულ წარმატებები, თქვენი აღსაზრდელებით გახარებული და ბიჭო. ახლა შენ მაინც აღარ დაგდო? სართლები არ წახვიდეთ, ქვევით ტორტი უნდა გაჯამოთ. თუ არა ქვევით ჩამოვიდა. სად მიდის? ბიჭები ეგ რა. მე ჩავაჭრეთ სართლები და ჩავაკრებთ. ბოდიში. ეი, სიხარია რომ თქვენ ბავშვს ასწავლის ფეხბურთის სიყვარული. თავარი ესაა. ფეხბურთის სიყვარული და ქვეყნის სიყვარული. კარგად იყავით, კარგად იყავით, ძალიან საკებარი იმედი მაქვს რომ ისეთი მასწავლებლები ხართ. გაგიმარჯვებთ, კარგად იყავით, აღგეზარდოთ ისეთი ხალხი ეს საამაყორო იქნება თქვენთვის კი არა მარტო, ჩვენთვისაც რო იქნება. საქართველოსთვის. საქართველოსთვის საამაყო ხალხი აღიზარდოთ. თაკო კაცი, ერთ დამთავრ გამხედე. მეცა. ლაშა სად არა? ეხლა რა ვიცი რო ქარებია. მე არ გევეტიეში. სადა ბექო. ბატონებო, კიდევ ერთხელ თუ შეიძლება იუბილარს მივესალმოთ. ჩაქრე დედი, ჩაქრე. აა, კაი, ჩაქრე. გვის ხარ ეგ ამ? არ წახვიდეთ, მე გარგოუწევ. აი ბექა. აი დაგე ყველა. მაგრამ ერთი წუთით მასწავლებელი გინდა ვიცი, ჯერ არა, ჯერ ბაბუას დამოწიოს მასწავლებლები. ბაბუ დავალოცეთ მასწავლებლები და მერე თქვენ დაიწყებთ ლექსი თქვი იმდენ დროს ავს. კეთილო ხალხო, შემობიძიებო. საუბერდი კაცი და მართალი გითხრათ. ასეთი კარგი ახალგაზრდები, ასეთი ენერგიული ახალგაზრდები იშვიათად შეხვედრია. რომ საქართველოს ფეხბურთის ფედერაციას თუ გინდა 20%-იანი ამფერი ხალხი ყავდეს, არ ვიქნებით ასაცაცილო ალბათ მსოფლიოში. ესე იგი ჰუმანურად ეს ხალხი აკეთებს ყველაფერს. ოჯახს არ აქცევენ ყურადღებას, რომ რამენაირად ამ ბავშვებს მიაქციონ ყურადღება და ცხოვრებაში გამეიყვანონ როგორც კარგი ბავშვები და ალბათ დაუფასებს ეს ადამიანები. ეს რაც შეეხება აგნის საქმიანობას. გარდა იმისა, კახაბიძია, დაგლოცავ, მე ძალიან გამიხარდა. რომანი გუჯაბიძე იყო ჩემი კაი მეგობარი. ნუ ახლა იმას დონე სხვა ქონდა, თანამდებობით იყო თუ რაღაც, მაგრამ კომკავშირიდან ერთად ვიყავით. საუკეთესო კაცი იყო და მიხარი რომ ასეთი კაცი ყავს მას. მანასებიძია, დაგლოცავ. მერთმა კარგად გამყოფოთ. ძალიან კაი ბიჭი ხარ, გურთან მიყარ, ყველაფერზე უცხო, მაგრამ უნდა გავამხინო ამ ხალხთან ერთი დიდი მინუსი ქონია. ერთი დიდი მინუსი ქონია და -200 ვარ, -200 ვარ. იმაში 200 ხარ. და გამოსწორებული იყოს და დაწყვილებული მენახო მომავალ წელს. მერთმა დაგლოცოთ და კარგად იყოს. არა. ბიჭებო, მოიცადეთ. მოდი. ბოლოში ბიჭე. გიორგი, მოდი. მას პირველი მე არ ვიცი. დიდი მადლობა გათო და ამ პირველ შეგინახავ. სულ არ გვეჩქარებ ახლა არც დადო, ვერ გვეჩქარებ არც. არა, არ გვეჩქარებ. აბა გიორგი დაიწყებს ახლა გიორგი. გიორგი დაიწყებს? არა. დიდი გიო, შენ რო იცი. სულ არ გვეჩქარებ. მომახიანა. მიდი ჰე. ოღონდ მოусმინოთ. ბიჭების დარიგება. ერთი წუთი. ბიჭების დარიგება. დაგეჟობია ყველაფერი. მოდი აგერ, ყველა გაჩერდება ხევარი. ერთი ნახევარი საათი მოგასწრე. ავი 1 საათი იყოს თუ გინდა. 1 საათი. ღმერთი და ხელები. მაღალ ტახტრევანზე იჯდება ღმერთი თეთრი რუბლები ეფინა ბალიშებად მყინვარი შანლად ედგა შიგრძე სანთლათენთო დახალხსელვის კვერთხით სურვილს ანიშნებდა. წყალობა უფლისა თურმე ყველას მისწვა. მიწის ყველა მკვიდრი თავისთან შეყარა. გაშლილ ხელის გულზე ედო დედამიწა, რომ კაცთა მოდგმისთვის გაეყო ქვეყანა. მის წინ რიგში იდგნენ ზანგნი თუ არაბნი, ფრანგი თუ ვინ მოსვლის ღვთის ნებას მინდობირს. ზოგს ველი არ გუნა, ზოგს მთების კალთები, ზოგს ცხელი უდაბნო, ზოგს ვრცელი მინდორი. და როცა პირწმინდად დარიგდა მთავარი, გოჯის კი მიწისა არ დარჩა, უბრალოდ, უესრად, ჩვენები სად იყვნენ, სად არა. წაუდგნენ და ჰკითხეს, ჩვენ რა ვქნათ უფალო, მიწის ამზომველნი სულ ზღვა ღაფავდნენ, ფრია და მოშრალი შანდა თვით მეუფეც, დამცვიფრდა, ვინ ახართ, სად ახართ აქამდე, მთელი დედამიწა გავყავი მე უკვე, ქართველი გახლავართ, გავშალეთ ნაბდები, შენი სადღეგრძელო თასები მოვცალეთ, რიგს ლხინი ვარჩიეთ, გაქე და გადიდეთ და დაგვაგვიანდა, ჰე, ღმერთო მოწყალევ, დავლოცე ჩემს მიერ შექმნილი სამყარო, მეუფე უმაღალო, და რადგან ეს მიწა ყველას გაუყავი, ცუდი თუ კარგი კუთხე მთლიანად გაეცი, რა უყოდ, ნუ სუხარ, შენ კარგად იყავი, ოღონდ დაგვიცალე ეს ერთი ფიალა, ალპებად, ანდებად, თუ კავკასიონის მთებად, აიწივნენ წარბები შეკრულნი, სად დაგაბინაოთ, არ არის იოლი ასეთი ლამაზნი, მამაცნი, ერთგული, სულ ყველა გავეცი, ბილიკიც, ჭიუხიც, მარტო დავიტოვე პატარა წალკოდი, იქ კალთა დაუბერტყე სიტურფის, სიუხვის, საჩემოდ სამოცხის ხეხილით ვამკობდი, მე ჩემთვის მინდოდა მზიური ქედები და რადგან მიწის სხვა ნამცეციც არ არის, ზეთაში ვიცხოვრებ, ხოლო ეს ედემი თქვენთვის დამითმია. და იყოს ალალი, და ასე წაბრძანდა ღმერთიც სათაშინე, და ჩვენ დაგვიტოვა ღვთიური მთა ბარი, მითომ საქართველოს რა არ გააჩნია. ქუხს მისი სიტურბის, სიუხვის ამბავი, უფალ ღმერთს კი არა თუ გინდათ მართალი, აქ კალთა ჩვენ მშობელ ხალხს დაუბერტყია, და თუ საქართველოს სამოთხე რად არის, დავხედოთ ქართველის ხელები გვეტყვიან. შენ გენახე. აზუავებული შემოდგომა ბეღლებს ჩაბარდა. სტუმრებისათვის ლავაშებით დახურეს სტეპა და ჭავჭავაძე გულბაათი დასვეს თამადად. დასვეს თამადად გოლიათი მსმელი კახელთა. დასვეს და დაჯდა, დაიმშვენა, სუფრას კახედა. ჩანენ ორ მწკრივად ჟღალ ჩოხებში ძველი მსმელები, ღვინო წყუროდა დღვინის ეშხი ჯვერის სვენემდე. მან ჯერ ულვაში გადიგრიხა ყურებზე უკან, მერე პირველმა წესისამებრ გატეხა ლუკმა, თასი ასწია მიულოცალ ხინით თავადთა და აზარფეშა ფრინველივით გაინავარდა, სვეს უმოწყალოდ ღვინოებით ცეცხლის მქვევრებით, მელი ქიფეებს აღარ შერჩათ ხელში ქვევრები, მოფარდა გულზე გაიშხვარდნენ სმელი კაცები, ლეკურებივით მოიქნიეს სველი ყანწები და როცა სუფრას აღარ შერჩა ერთი კაციცა, როცა ლავაში დახურული სუფრაც დაინგრა, როცა დაიმსხვრა სასმურებით და დაილია, მაშინ გულბაათ ჭავჭავაძე გადაირია როგორც ერთ დროს შედან ჭილაძე და იერში მიიტანა წვრილ ჭინჭილაძე. კაცი შობილვარე ცხოვრება გამილევია და გაბმულს მასში ჭინჭილით არ დამილევია. ბატონიშვილო, ეს ჭინჭილა გადაგჭად მარტო, ღვინით შეუსეთ და ჭინჭილა მიართვით ბატონს. შეტორტმანებულს ნახევარიც არ დაეცალა, ცხენით წამოცდა ესო ხერი რომ არ გათავდა, სანთელს გახედა მოეჩვენა ერთი ათა და თვალთ დაუბნელდა დაეკარგა მუხლებში ძალა, წაი ბორძიკა, წაი ფორხილ, წაი ბანცალა და ნაცოხნარი გაბერილი როგორც კამეჩი, აზრდა კარგული გაიშხვართლა შუა ღამეში. ჭერი შეინძრა, იატაკმა გაიჭრიჭინა, თაი გულივით ხელში შერჩა წვრილი ჭინჭილა. გაჩაღებოდა მაღვალაკი მთვრალი კახურში და სუფრის ბოლოს ხითხითებდა მთვრალი ბახუსი. თითქოს სიტყოდა მასპინძელო ეს რა კაცია, ქვერებსა თქავდა რა ჭინჭილი ვიცა აქცია. გიო სანამ იტყვის მეორე ლექსს, ერეკლე მომიყვან. ლევარა ეგ არის. ლევარა გიო. ლევარა შენ დამეძახე. აბა ლეო. მიდი გაძახო. ხართ კახეთად, იმერეთად, სამეგრელოდ, გურიად, ვისაც ჩვენი გაყოფა და გათიშვა წყურია, ან ჭკვიანი მტერი, ან ის ანუგლური მოყვარე, ამიტომაც სადაც წავწვდი ერთიანად მოვთხარე, მიყვარს მკვარი, მიყვარს ქსანი, ტეხური და ენგური, მაგრამ არა, მიყვარს მკვარი, მიყვარს ქსანი, ტეხური და ენგური, მიყვარს ლილე, მიყვარს ლალე, მიყვარს ჩელა მეგრული, მაგრამ ყველას მე ჩემზე დიდ მუშტად შეკრული, გრძელი ყავს საქართველო შენი მზე და შენი ფსა, მრავალახან, მრავალახან, მრავალახან. ქარი გიმღერის ნანასა დაბარდია მოკადარი ჯეწნა მალესი თამასო ეჭვებით ნაავადარი საქართველო ლამაზო ლამაზო სხვა საქართველო სად არის სად არის სად არის მთვარე რომ ამოწყინდება გული გაფრენა სად არის დიდება შენი დიდება სხვა საქართველო სად არის მინდვრებით ქართლის მინდვრებით ხედები მხარგაშლილებით ტყეში ტყე და ბინდები ტყეში ქორბუ და იმები ბარაჩრიალებს ჭადარი მზეს მღერიან ჩიტები მთვარე მოსილო დიდებით სხვა საქართველო სად არის. აბა პატარა შენ ლექსი აბა პატარა გოგო მოიოდ ერთი ლექსი ხო შეიძლება აბა პატარა მარი აბა შენ იცი ბაბუ დაჭეკე. საქართველოს სადღეგრძელო მათქმევინეს წუხელ ვაჟამა კაკიმ და ტიციანმა მთაწმინდაზე ღამეთეცად მათევინეს ლეონიძემ გრანელმა და ჩიქოვანმა დავით მეფის გალობაზე დამაფიცეს სიყვარული მოძმისა და ჩვენი ერის თამარ მეფის უცნობ საფლავს დამატირეს ყველამ გოსანს სახე ჰქონდა ბედნიერი ტატომ ცისკენ გამაქროლა ლურჯი რაშით მათვლები ნაღრუბლები და მზისხივები წერუები მოფრინავენ ჩემს კერმალშით სარკესავით ლივლივებენ ზღვის პირები ცხეთის ქალაქს კონსტანტინემ წამიყვანა იქ მიამბო დიდოსტატის მარჯვენაზე ასაკიძემ ქებით ცაში ამიყვანა თავი დასდო სვეტიცხოვლის დიდებაზე გალაქტიონს მოენატრა ნიკოლწმინდა მეც მიმიხვა წირვასა და გალობაზე გუმბათიდან მტრედი მხატზე დამაფრინდა შემოქმედმა დამაჩოქა სალოცავზე საქართველოს სადღეგრძელო მათქმევინეს წუხელ ვაჟამა კაკიმ და ტიციანმა და სანთლები მამულისთვის მანთევინეს ლეონიძემ გრანელმა და ჩიქოვანმა. კიდო იცით მას ერთი მარი არა მე იცი კაცი. ბეჭვიძე ერთი ლექსი. გაიცამჯო. აბა მიდი და მე ბოლოს მე ვი. შენი ლექსი. ვინი იგა? დედამიწა ხო. როდესაც რუსეთი კიდევ ფოთოლაფარებული დარბოდა, მაშინ ამერიკა კარგად ვიცით რომ საერთოდ არ არსებობდა, ხო? და მაშინ საქართველოში ვეფხის ტყავოსანი ქალს რო გაათხოვებდნენ ოჯახიდან, ზითად მიყვებოდა. და ეხლა ძალიან დიდ ლექს მაინც ვერ დავიმახსოვრებდი მე და ერთი ნოე ჯორდანია მინდა დავიხმარო, ეხლა ნოე ჯორდანია სიტყვები მინდა რომ დავიხმარო, რომ ვარ საქართველოს მე დამწვარი ჭირის სუფალი, ჩემი ერების გამარჯვებით უნდა ვიხარო, თუ საქართველო არ იქნება თავისუფალი, ფერფლაქცეული მენახოს მთელი სამყარო. მოდის ჩვენ საქართველოს გავამარჯვოს. ჩვენს ერთიან ტკივილს გავამარჯვოს, ეხლა განსხვავებული პროფესიით, განსხვავებული ხალხი ვზივართ აქ ყველა, მაგრამ ტკივილი ყველას ერთი გვაქვს დღეს, ჩვენი საქართველო. და მოდით აი მომიტევეთ ამ იმედი ყვალისა. ყვალის იმედი ნამდვილად მომეცა აი ამ მაგარი ბიჭების რა, აი მაგარი ხალხის იმედი. დიდი მადლობელი ვარ და საქართველოს გავამარჯვ. არ ჩამოგჩები არაფერში და არც მივაგდები არაფერს. ნენენათა შემიგეცები. არა, ზედა ვიცი. აი, რო გამოდიოდა. იმავე დროს ჟიურ რო გამოდიოდა, ჟიური. ჩემ ვეჯებს რომ მიაწერენ, მე სეკეგები გამოსავლები სინამდვილეში არც ერთი სიტყვა არც მეორე რა თამუნია? კი? ჩემ გოგოებთან ადერტი ბუსაში მობრუდი აგერ გადაგვიგო სურათი. მობრუდი სოფო, მობრუდი სოფო. ჩემ სამახსოვრე. ანანო მოიცეთ ამ ქალებო გადამიყონ მო. მიდი დედი. რაია კომპიუტერი შედოყიდო. მე ანანო ზუგეს და ანანო. Let's go. იქნება ბებია მერე და ვიყუროთ კასეტა. აი ამაში. რატომ მოგიდა? მოდია, მოდი. რატო შეგა რა ალერგიული ხარ? მოდი აგა. რენტგენი კი არ არის. ის უნდა ჭიქა ბურიასთვის. ჭიქა ეგ რა. გამოაღებ აქ ბაკლები. პატარა ბაკლები. ეს პიროვნებას რომელიც ამბობდა აი ზუსტად შეიძლება ვერ გავიხსენო, იმიტომ რომ მე ისეთი კაცის ადგილი მიჭირავს დღეს, რომ აი საოცრებაა დღეს აქ ჩემი თამადობა. ეს სასწაული მოხდა, რომ დღეს აქ მათამადა ვარ, იმიტომ რომ უფალმა ასე ინება ალბათ და მე იმ კაცის სიტყვებს გადმოგცემთ, აი ერთხელ ნუ მის ხელში გავიზარდე და იმიტომ გეუბნებით ამას და თუ სიტყვა-სიტყვით გავიხსენე გეტყვი. მე დავიბადი ანგელოზათო. ვიზდებოდი კაცათო. ვიყავი კაციო და უფალს მინდა მადლობა უთხრა და შევევედრო, რომ კაცურად მოვკვდეო. ლევანი დარჩიას გამომარჯვეს. კაცი, რომელიც მთელი ცხოვრება სიკეთეს თესავდა. მთელი ცხოვრება ლევანი ძამია იყო ჩემთვის და მე მოვკვდები. და ვიტყვი რომ მე ვაინც ადამიანს გაუმარჯოს მეთქი და მე როცა მოვდები ნამდვილად ვიტყვი რომ ბედნიერი ვარ მე ჩემს დაიკოსთან მივდივარ და ჩემს მე ვაინც ადამიანთან მივდივარ. აი ჩემს აი ყველა სახის აქაც მივდივარ მეთქი. მე ჩემი ძის შემდეგ თუ ვინმე პრობლემები მომაყენა გულში ის იყო ლევანი დაქია. მე მისთვის ლევანი მე უბრალოდ არ დამისახია, იმიტომ რომ მე ჩემი გოჩა, ჩემი ხვიჩა, ჩემი ალიკო დარჩია. მხოლოდ და მხოლოდ მისთვის ლევანი ზამია იყო ჩვენთვის და ყოველთვის გაღიმებული შემხედავდა. თქვენ გენაცვალეთ, მე ძალიან ბევრი ძმები მყავს და მოდი ლევანი დარჩიას გაუმარჯოს და მის საფლავს ნათელი სანთელი ვიმართოს უფალმა. განისვენოს ის სადაც მართალი განისვენებენ და ცოდვანი მისი უფალმა მიუტევოს. ამინ. დიდი მადლობა. დიდებული ადამიანი იყო, დიდებული პიროვნება იყო ამ ოჯახის. სისხლი და ხორცი იყო და ძალიან სამწუხაროა ასე ადრე წავიდა ამ ქვეყნიდან. აგიმარჯოს დათო რომ გაიხსენო და დროულად კი ესაუბრა. რაც ერთი ყოფილიყო, მე ისი სტუდია ეს ასეთი ამბობ. ნიჭიერი კი არა. ნიჭიერი კი არა, მაგარი იყო, მაგარი. რომ ლევანის ეთქვა. ჩემი მოგონება ასეთი ფრანკი. არა რა ვქნათ, გუნების წინააღმდეგი ჯერჯერობით ვერ მივდივართ. მადლობას გეფრ და იყოს რაღაცა მადლობა. ყველა დღე თუ არა, ყველა ყოველ მეორე დღეს ვკითხულობ. ვკითხულობ, იმიტომ რომ ეხლა კულტობაში ნუ ჩავამართვებთ ის რომ ჩემი დის საფლავზე აწერია, ეს ჩემი დისთვის არ დაუწერია, ეს ყველასთვის დაწერა, ვინც ახალგაზრდა წავიდა ამ ქვეყნიდან. ჩემი ვარსკვლავი ობოლი ქრება, დასული უკვე სხეულს ეყრება. სუბუქი აბა როგორ იქნება მიწა რომელიც გულს დავეყრება, მაგრამ დიული ჩამოწვა ბინდი და დასასრულს დაეცა ჩრდილი, როგორ იქნება საფლავში მშვიდი, სამშობლო ჩემთვის უშენო ძილი. მე მინდა ყველა ახალგაზრდა კაცის, მე მინდა ამ პატარა კუთხის, ამ პატარა სოფლის კოლორიტი კაცის სახელით, ჩვენი ჯამბულის სულაბერიძის სახელით, ყველას მოგონება იყოს ამ ქვეყანაზე. ვინც თვალში ცრემლი, გულში დარდი და დაგვიტოვა და უდროვოდ მიგვატოვა. ყველას მოგონება იყოს. ჯამბულის სულაბერიძე ეს იყო უპატიოსნესი კაცი, რომელიც აი შეხდებოდა და რაც არ უნდა გეთქვა, მისთვის ყველაფერი იყო კი ბატონო და ყოველთვის გვერდში ედგა ნებისმიერ ადამიანს. ისე ნუწახტებით ხალხი, ისე ნუწახტებით ქართველები, რომ აი მათი საფლავები ჩვენ დავივიწყოთ. ყველას მოგონება იყოს, ვინც თვალში ცრემლი და გულში დარდი დაგვიტოვა. ამის შემდეგ მე მოგონების სადაძოლოს აღარ ვიტყვი და ყველა თუ კი ვინმე საქართველოს გულისთვის, თავის შეწირა საქართველოს გულისთვის, ჩვენი გულისთვის, ყველას მოგონება იყოს. მოგონება იყოს ჯამბალის გამადობის. საგან მოსდევს ყველამ, გაიგოს ყველამ, იცოდეს, ჩვენ შეიძლება ბრძოლაში მოვგდეთ, მაგრამ არც მაშინ მტოვებს სიცოცხლეს, რადგან სიცოცხლე ასე ნავარდობს, სიკვდილის ყველა კარი ჯარაზეთ და იმ ბედნიერ დღეს გაუმარჯოს, როცა ჩვენ გავშლით ამ ქვეყანაზე. ეი ხარ. აბა სადი დავუწყე ახლა. საქართველო თამარ ათო ეძილებს რაღაცა. ა მე რა შუაში ვარ კაცო, მოდი ბიძია კი შემოგევლი, ლექსი იტყვი და. მას აი ლექსი უნდა თქვას, მას. მიდი აბა ჰე. რაღის საქართველო ბატონებო, რაღის გელათიდან იყო წმინდა, რაღის სვანეთი და აფხაზეთი, რაღის სიონი და საბაწმინდა, რაღის მესხეთი და ჯავახეთი, რაღის ვაჭის მთების დაოცნებო, რაღის გურია და ხევსურეთი, რაღის ბატონებო საქართველო, იქნებ შევისყიდოთ ფასი მოგვახსენეთ გევედრებით, რაღის კახეთი და სამეგრელო, რაღის ვაძია და უფლისციხე, რაღის ბატონებო საქართველო, იქნებ შევისყიდოთ გათელილი, იქნებ პატივაყენს მოვეფეროთ, იქნებ დავულეტოთ ბორტკილები, მერე მზის ამოსვლა შევეგებოთ, იქნებ აღვადგინოთ მონასტრები, იქნებ დანგრეული ავაშენოთ, მტრისგან გალეჭილი რქა წითელი, იქნებ ვახაროთ და გავაშენოთ, ღმერთო აზეიმეს და მართალი, ზეცავ დაგვიფარე შინდისფერო, რაღის ბატონებო სამართალი, რაღის ბატონებო საქართველო. ბრაო, ბრაო! ბრაო! აი კაზეტა გამივიდა და ერეკლე ბოშაკალი გიო მევზადე მე მიდი ერეკლე ბოშაკალი დავა მე ვარ მე ბოშაკალი და რა ქალი ხელის გულით სატარები რა თვალები ელვის ცეცხლის დამჭერი ბოშაკალი ვარსკვლავების სატარები შეხედეს და შეუკურთხეს გამჩენი მეზღვაურებს გამომწვევად გვერდსაულის ეტყვიან და ისიც ეტყვის ურიგოს ხელგაშლილი გადუდგება მეზღვაური მხოლოდ ერთხელ მაკაცეო სულიკო ეს პაწია სიყვარული დოსტაქარი განადარდობს თვალებს ცრემლით იოსებს მხიარული ფეხშიშველი ბოშაქალი სტვენით მიდის სპორტის სანაპიროზე. აუ ბრავო! იო იმალე! ბარსელონა თები ვარსკვლავებს ბარში მწყემსავდნენ ბნელში გართხმულის დუმდა ზეგანი დასთქვა იესო მამლის მესამე დაკვირვებამდე ერთი თქვენგანი მიღალატებსო და მაშინ შეკრთა მთელი სერობა თითქოს სუფრასთან დაგვესწრო თვითონ გაუტანლობა და პირფერობა ქრისტე კი ჩხირით ქექავდა ნაცარს დასთამაშებდა პირზე ღიმილი დამწიფთებოდა ღალატის მსგავსად ფანჯრის გადაღმა მამლის ყივილი დუმდით დუმილმა სული დაღალა ახლოვდებოდა დათქმული ვადა გადაიყივლა ერთხელ მამალმა და ეს ყივილი გასროლას გავდა მერე მოვარდა სიო ფრთამალი დაგლიჯა შავი ღრუბლების ფართა უკვე მეორე ტყივის მამალი მოღალატე კი არ ჩანს და არ ჩანს ნუ თუ მოტყუდა შენც და მოძღვარი ბრძენი მისანი სულის თამადად გაცამტვერდება მხისა ლოცავი მისი ნათქვამი თუ არ გამართლდა ვეღარ უშველის განჭირულ იმედს ვერავით არის ლოცვა ღაღადი მოკვდება ღმერთი თუ ჩვენში ვინმემ არ ჩაიდინა ეხლა ღალატი უნდა ვითაო ეს უმძიმესი საქმე გავიღო მსხვერპლის საჩინო უნდა გავჭირო კაცი იესო რომ ქრისტე ღმერთი გადავარჩინო ჩქარა ცისკიდეს ვარსკვლავი მოწყდა ზეცა გაწითლდა როგორც მოძღვარი და მე ამდექი ვემთხვიე მოძღვარს და ჯალათებმა იცნეს მოძღვარი. უკაცრავად ერთ ლექს მოყვება რა ძალიან ერთს მოყვება და აღარ შეყვება. მიდი აბა. უნდა შეშველო სახეობა. დავაი ბაბუა, დავაი ბაბუა. გადმოფრენას ეს ყორანი, მადათობზე აპირებს, გაანათებს რესტორანი, ტივებიან ნაპირებს, ასე მიდის ეს ზამთარი, სიზმარივით მდევარი, ასე რეკავს საზანდარი, უქმი შემაქცევარი. ოცნებს რომ ისმოდეს და იათნოვას დაჟანგული ჰანგები, მიეთოვოს კედლებს ფარშავანგები, სული ტირის და როს ნანას კოჭლოს და ჰაკპილდები და ანებები როს მანას ზევდიანი ტვირთები, რომ წავიდეს ეს ზამთარი სიზმარივით მდევარი, რომ რეკავდეს საზანდარი, უქმი შემაქცევარი, სული ოცნებაო ჩემო ძველო, ვალდღამეთა მთეველი, კიდევ ბევრი სადღეგრძელო, დამრჩა დაულეველი. გიორგი, გიორგი! სესე ბიჭო, სესე ბიჭო! სესე ბიჭო! დავა, დავა! ჰეი ბიჭო! აჰა, მიდი! მე აი არის მიდი მაგა შენთან. ყარში გამოფიტოს ესე, վել მინდორით ბებამ ზეზე, გუგულები მოგძახიან, კაფეთ ესე, კაფეთ ესე, დღეს მერცხალი გადმოფრინდა, გადმოლახა ნისლის ხშირი, ტანზე კაბა დღამე ეცვა, მთვარი თეთრი გულისპირი, გადმოფრინდა, გამოსხივდა, ზღაპრიდან თუ არაკიდან, ცისარტყელას ჭრელი ლენტი გაჭრა კუდის მაგრატლისა. აბა მიდი, აბა. მივედი ავავით არა. მზე მაიცია თითის წვერებზე, მზე მზის ქალაქში ჩამოიხედა, იდგა თბილისი როგორც ერეკლე, ხმა შემართული ნარის ციხესა, ღრუბლები როგვი დაიზრე მთასა, მიაშურეს ლილის მემთათა, ასეთი დარი თუ იყო მაშინ, როდეს თბილისი აიღეს ყარსა. აიღა. არა, კაი ხარ. ბატონო რა გახარ? აღარ შენ არ დეტყვა ლექსი ყველა მაგას. ლექსი აღარ ვიტყვი? თორმე. პირველ რიგში შევავსოთ გვიმშემოგებებს, მაგრამ ლექსი რაღა უნდა თქვა მე აღარ ვიცი, ერთი ველოსიპედზე ვიცოდი და კი დომახარჯვინე ხარ. იქ რიონზე სალაოსთან ოდის ხიდი ქანაობდა. აი ელისო სამავიცემლოთა იმერეთზე. იქ რიონზე სალაოსთან ბონდის ხიდი ქანაობდა. გავიდოდი გაღმა მხარეს და ჯადოს თუ ლელწამს თვლიდი. თურმე ბეწვის ხიდი იყო. მე მეგონა ბონდის ხიდი. ვიღაც ქალი ბჯოლას ხებდა დავას უმაგრებდა ჭიგოს. მე მეგონა გლეხის ქალი თურმე ღვთისმშობელი იყო. ვიღაც შულზე ხალს კოცნიდა და მთესვარეთ ხნუს მიზდებდა. თურმე ქრისტე ღმერთი იყო. მე მეგონა გუთრის დედა. იქ ერთ ბიჭთან ვჭიდაობდი. ხათთან მიდეხავდა ისინც. თურმე ამირანი იყო. ძმა ბადრის და უსუფისი. ერთი გოგო მომეწონა ირმის ჯოგწველი და მთაში. თუ ქალღმერთი დალე იყო ბრიყმა რა ვიცოდი მაშინ. კოლხის ქალი მყავდა ძიძად, ამორძალი ენამწარე. ნიშა ხარის სიყვარულით სიმხარეში შემასწავლეს. დედაჩიტი ბარტყებისთვის ღმერთს უნდებდა თაფლის ანთელს. ჩიტის ლოცვას ყურს უგდებდი დაიმადლ გავიზარდე. ჩიტო ჩიტო, ოქრო ჩიტო, ბავშვობისკენ ფრინდი ფრინდი, ბონდის ხიდი მაბოვლინე, ზღაპრის ხიდი, ოქროს ხიდი. ხო შეიძლება ადამიანმა თითი მოხაროს. მე ასე დაკვეთებული ჩამგები დამია და მე რაღაცას გეტყვი სულ. ბას ბას. ბიჭებს დაუძახებ და ჩემი ხაჭერი. მოდი. ბიჭებს დამიძახე. კი, ბიჭებს დამიძახე, ეს გოგო გადამალე. რომელი დამიძახე, რომელი? აა, ჰიბრი უდებიან მერო. ბიჭებს დამიძახე, რა. ბიჭებს დამიძახე. მე ნამდვილად აი ეს ლამაზი სიცოცხლის გაგრძელება მინდა დავლოცო. ცხოვრება მინდა დავლოცო და აი კიდევ და კიდევ ამ ოჯახში ვარ და რა თქმა უნდა ამ ოჯახის ირგვლივ უნდა ვიდრიალოთ. ბექას თანამეგობრები, თანაკლასელები და აი თანაგუნდელები მინდა დავლოცო. და როგორც თქვენ თქვით, როგორც აგერ ბიზია ჩიკომ თქვა, ბიზია ომარიმ თქვა და მეც ვინატრეთი მართალია მე ფეხბურთი ისე ვარ, აფეც შენ დასვარკა, მაგრამ აი ვინატრები რომ რომელიღაც აი ძალიან სერიოზულ გუნდში, როგორც დღეს ბარსელონა, ხო? ბარსელონა, ჩელსი, მილანი, ბარსელონა, ჩელსი, მილანი, რა ვიცი მე. აი მაგ გუნდში, აი თქვენ გაზი შვილებს, ბავშვებს, შვილებს ეთამაშონ. ეთამაშონ და ყოფილიყვნენ როგორ იცი? აი მშობლები კი არა, აი თქვენ ხრებ გაშლილი გევლოთ ამ ქვეყანაზე. ისეთი ლამაზი ბავშვები, ისეთი ლამაზი მომავალი გაგეზოდოთ ამ ქვეყანაზე. კლასელებს, გოგო ბიჭებს, ყველას დავლოცავ და ამათი თამადობით, ყველა ქართველ პატარას დავლოცავ. ბედნიერებას უსურვებ, ბედნიერ საქართველოში ცხოვრებას და ლამაზ ცხოვრებას. სასახელო ადამიანები, სასახელო გოგო ბიჭები გაზრდილიყვნენ, ოჯახები და საქართველო ესახელებინა. ყველა ქართველ პატარას დავლოცავ. ბიჭებო გაგიმარჯოთ. კარგად იყავით? მაგარი გუნდი ყოფილა. იმანება რომ აბა თქვენიც ხო, თავარია. ფეხბურთელი გამოხმის. ბარამიძე ზეთვი. რომელია ბარამიძე აქ? ლოსა. თავარი მაგია. აი კაცი გამოხმის. აი კაცი რო გამოხვალ. მერე ზოგი კაი ფეხბურთელი იქნება, ზოგი კაი ექიმი იქნება, ზოგი კაი მეპურე იქნება, ზოგი კაი ბუმეჩიკი იქნება. პატარები ასე გავახრივ განვითარებულები არიან და სამხრივად მარტო ფეხბურთის ან მარტო ლექსის ან მარტო ერთი კუთხით არ არიან განვითარებული და წარმოაჩინეს ის ყველაფერი დადებითი რაც ქართველ კაცს, ქართველ ახალგაზრდას, ქართველ ბავშვს აქვს და აი ამათით გადარჩება ჩვენი ქვეყანა, აი ამათით იქნება ჩვენი ქვეყანა გავწყინებული და ვისაც არ ჯერავს, ახლა დაიჯეროს რა. გაუმარჯოს ჩვენ პატარებს, გაუმარჯოს ჩვენ გეროვნებს, გაუმარჯოს. საქართველოს და გაუმარჯოს. აი ამათით გაუმარჯოს შეგლახა. უმეტესი მადლობა ჩემო კარგი. აბა ბიჭებო, რა მოდი დაგესწრებო. იმათაც გაუმარჯოს მადანეთა და დალოცილი იყო, ერძელი იყო, დილობიანები გაზირებდა, სწავლულები ჯერ და ღმერთმა ახარო დამრავლა და სიკეთე მიცე. ამარია კაცური კაცები იყვნენ. დალოცილი იყო. რატო სულიერად ძლიერი ყოფილიყო. რატო კარგად? გამარჯვებული ყოფილიყო და გახარებული. ზუზუაშვილის მას უყურებ. Thank you. ამ პატარა პატარა სიყვარული გოგო ვისაც სოფიკო ქვია. ანას ჩემი ლაშა ქვია. აი ეს ჩამოიგია და ეს ლაშა ნიღაბაბარებულშა ნიღაბაბარებულში. ანას ჩემი ლაშა მინუსი არის. ერთადერთი რასაც ხო და რასაც გეღვეძები ხო? ჩვენი გოლკიპერის ვიზა, მაგათ იყავი. მეც ვერაფერს ვერ გეხვეწები რა. ურნე მილიციაში აგიდო ჯობია გინდა. საფერები დაგამოუშვა. არ მახსოვს ყველა ემბერი იყოს იგინე. თქვენ ახალშექმნილ ოჯახს გავლოცავთ, თქვენ შემოგევლეთ ბედნიერებას გისურვებთ, სულ სიყვარულით შეიაბერეთ ერთმანეთს და რაც შეიძლება მრავალი და ბევრი შვილები, რაც საქართველოს სჭირდება. ისლა სიყვარული და სიკეთეს გისურვებთ. ბატონო ლაშა, გაგლოცავ. ყოველივე კარგი, ჯანმრთელობა, სიყვარული, სიხარული. სიყვარული არ ყოფილიყო, თქვენ ერთად არ იქნებოდით. სიყვარული არ ყოფილიყო, თქვენ აქანი ამ ოჯახში არ იქნებოდით და მოდი დალოცავთ. კარგად იყავით, პირად იყავით. თქვენ სიყვარულს ვადაგრძელებთ, თქვენს ურთიერთგაგებას ვადაგრძელებთ. გამრავლდეთ, იხადეთ და იმრავლეთ სიყვარული. ნამდვილად ვეტყვი ამას, რომ მე ძალიან მიხარია, რომ ჩემი სოფო ბედნიერია დღესდღეობით. ეს არის ჩემთვის სიხარული, რომ სოფო ამ სოფელში გაზრდილი ბავშვია და ისე მიყვარდა რა ვარ თამთუნი. და ბედნიერ რომ ამიტომ დიდი მადლობა შენ. კარგად იყავით და მაგრად იყავით. შეაბერდით ერთმანეთს. კაი კაცი და კაი სოფელში მოგოვადა და გაგიმართო. ჩემი იმედი გვაქვს გაგიმართო, კარგად იყავ და თუდად იყავ. ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფილიყო. ამერები მომელოცოთ. მოფერებოდი ცოტა ხანი. სოსო მომედავ. ღმერთისგან ყავით დალოცულები და დემოგრაფიული იქნება. თუ დანარჩენი პრობლემები ლამაზად და კარგად, ოჯახის სითბოთი და სიყვარულით, თქვენი სიყვარულით აღმოგეყვათ ყველაფერი. გექნათ ის, რაც ქართველი კაცის საკეთებელია, ლამაზად და კარგად. შეგექმნათ ამ პატარით დიდი სიყვარულის სითბო და ოჯახი. მადლობა მინდა გადაგიხადოთ, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სულ ყველას ჩვენი დალოცვისათვის, განსაკუთრებით ბატონ თავადას ჩავეყუტებით და მინდა გითხრათ, რომ ყოფილი პოლიციელები არ არსებობენ. პოლიციელები ყოველთვის პოლიციელებად რჩებიან. მაინც აგიდებენ მაგას. დაძაღლარიაო და მე მიკვრის ამ კუთხის კაცო. ყოფილი პოლიციელები ვარ და ეყდებიან თავადას მეტი კაცი არა. აბა პროფესია აქვს მეორე თმო. მაინც კაი კაცი ხარ ჩემოდავით. მიგვარხარ და გეფერები და გეყუტები. ამ კუთხეს ვეფერები და ვეყუტები, იმიტომ რომ იგივე ჩემი კუთხეა, ჩემი მეუღლის საყვარელი კუთხეა და ჩემი მეუღლის ბიძის კუთხეა და რა ძალიან მიყვარხარ და ძალიან გეფერები რა. კარგად და მაგრად იყავით ყოველთვის. მხოლოდ და მხოლოდ სიხარულში და სიყვარულში შეხვედროთ ერთმანეთთან. ჩემი თავი სამსახურებრივი ურთიერთობიდან გამომდინარე არ დაგჭირდებოდეთ და ისე აგერ არა ბატონო რა. კარგად იყავით და ეს ლამაზი პერსონაჟი ძალიან 100 ადრე თუ დაგვტოვებდა და წავიდოდა. როცა 100 კაცი დის, 100 კაცი რო იძეს მაგიდასთან, ვიტყვით რომ ჩვენ უბრალოდ ქეიფობთო, მაგრამ როცა მანდილოსანი ძის მაგიდასთან, ეს უკვე ძალიან დიდი სუფრაა. მით უმეტეს ასეთი ლამაზი ხალხი და ასეთი ძლიერი ხალხი. დაგლოცავთ თქვენ შემოგევლით, კვილად იყავით, კარგად იყავით და თქვენი თავი ყველა ჩვენთაგანს მხოლოდ და მხოლოდ მეგობრობაში მოახმაროს ღმერთმა. და როგორც თქვენი პროფესია, წელიწადში ერთხელ 90 წელს რო გადაცილდება, მაშინ დაჭირებულია. პროფილაქტიკისთვის. ხო, პროფილაქტიკისთვის. ბიჭო, არ მიდიხარ თუ არა? არ გამოგიშობენ. არ გამოგიშობენ. აი თქვენ ფსიქიატრიულში რომ იხვალ, თუ გამოგიშვებენ, მე აი თავი მომჯარ. აი შენს რო გამოგიშვებ ფსიქიატრიული და მადლობელი იყავი ბატონო. ორი ნაკიმო, აგეს ისე ატკიებოდეს, კბილი თქვენ როგორ დახმარებოდეთ. ხო და კარგად იყავით და კბილად იყავით. დიდი მადლობა. ხო და თქვენ ვარდექიმო ამ სოროსის ბიჭებისას დიაგნოზი ვერ დაგესვას კიდევ. ხო და კარგად. აბა რა აჯანდა ვარ. კარგად იყავით, მაგრად იყავით და ძალიან გაფასებ და ძალიან მიყვარხართ იცოდი. გეგონი ამდენია? ძალიან გაგვარდა შე. ძალიან გაფასებ. კარგად იყავით, კბილად იყავით და აი ამ ოჯახში ბექას ქორწილში რო შეხვდებით ერთმანეთს, ხო? მერე ვიქნებით მაგარი ხალხი. დალოცვილები იყავით. დაგლოცავთ, დალოცვილები იყავით. არა, უნივერსიტეტი როგორ ჯანმრთელობის შანსი. ძალიან მეგვარხარ და ძალიან გულიწდება რომ მიდი ბოლომდე ყველას გაფასებთ, როგორც ჩემს მეგობრებს, ჩემ ელისოს გვერდით რო ხართ, თვლით რომ ჩემი მეგობრები ხართ, ჩემი ახლობლები ხართ და კარგად ბრძანდებოდეთ. თქვენი ოჯახებით, თქვენი მეუღლეებით გახარებული და გამრავლებული ყავთ ყოველთვის. გადაგრძელებთ წვრილი და გული. გეხვევით და გოცნით ყველას. დიდი მადლობა. ძალიან საჭკუანო კბილი მტკიდება რომ მიდიხარ. საჭირო კბილი მტკიდება. საჭკვიანო. პაშა ვლიდია სულ აღარ იქნება ახლა ამოდის. ახლა ამოდის და დიო. პროფილაქტიკა შეიძლება სულ კარგად ჯანმრთელად ბედნიერად ხშირად შეხვედრით. იყოს ამორიჯი დავინაწილე. დიდი მადლობა ჩვენი მეგობრებისათვის. ბედნიერი იყო ჩვენი ფეხი ამ ოჯახში, სულ ხილი ყოფილიყო, დაბადების დღეები კარგი არ იყო ხილი. მოდი, დაგალერია. მე გული არა ვარ. ყველა დაგლოცავ ჯანმრთელობას, სიხარულს, ბედნიერებას, სულ ასე საციხარულო მხიარულ სუფრებზე შევხვედროდეთ ერთმანეთს. მრავალგზის. ძალიან დიდი მადლობა ჩვენი დღესდღეობისთვის და ემრავლოთ. სპერო ზრდით ასეთ ბიჭებს. საქართველოს. დიდი მადლობა ყველას. აბა, ვარდო ექიმო. მაშინ ასეთი რაღაცა როგორ გამოგვივა? აი, აბა, მოგვეხმარეთ თქვენ შემოგევლეთ. აი, კაცო, აი. მუშაობაც კარგი გონდნენ გასახოდნენ ნანასაო. დიდი მადლობა ყველას. კარგად ჯანდებოდეთ. კარგად ჯანდებოდეთ და კარგად იყავთ. მრავალ ასეთ ლამაზ დღეებში შევხვდეთ ერთმანეთს. ბექა, ბექა, მოდი რა გითხრა? ბექა. ბექა. გურია! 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 Two, three,